მოგესალმებით. დღეს გვაქვს მსოფლიო კითხვის საჯაროდ კითხვის დღე. ჩვენ უკვე მე-6 წელია, რაც დაბას წაღვერის საჯარო სკოლაში ვატარებთ ამ ღონისძიებას, ვუერთდებით, როგორც თბილისის სკოლებს ყოველწლიურად და დღესაც ტრადიციულად პირველ თებერვალს ვუერთდებით კითხვის საჯარო დღეს. ამირჩიეთ პოემა, რომელსაც ისედაც გავდივართ მე-9 კლასში, ეს არის ნიკოლოზ ბარათაშვილის ბედი ქართლისა. Და დავიწყებ თქვენის ნებართვით და მერე უკვე თქვენ ჩამენაცვლებით. ბედი ქართლისა. ზმანო კახეულო, ნამდვილ ქართველო, მოლხინე სულით თქვენში აღზრდილა პატარა კახი, მეფეთ და გმირად. თქვენ გიყვართ მისთა დროთა ხსენება ხურვალის გულით, როს თქვენებრ ხენი ევლინებოდა მტერსაც გამგმირად. რაც ერთხელ ცხოვლად სულს დააჩნდების, საშვილიშვილოდ გარდაეცემის. მორბის არაგვი არაგვიანი, თან მოსახიანი, თან იტყიანი, და შეუპოვრად მოუთამაშებს, გარემოთვის საატეხილს ჭალებს. შენი ირაკლის აღარა ვარ, პატარა კახად რომ გინახივარ. აბა რას მირჩევ ჩემო მსაჯულო, კარგად იფიქრე შეუერთგულო, აც განთქმულია რუსთა სახელი, სამწიფე უვის ბრძენი და ქველი. დიდი ხანია გვაქვს ჩვენ ერთობა მტკისე, კავშირის არწმუნება, მას სურს რომ ისე მემკვიდრეობა და მან მოსეს ქარს კეთილ დღეობა. ჯერ სამაკისო როგორ მართება, რომ განვისყიდოთ თავისუფლება. ვით შეიცვისოს რუსმა ქართველი, ვით შეიწყნანოს რუსთ მეფობამა, რაც მოისურვოს ქართველობამა. Ну ხელმწიფე მას ნუ ინებებ, შენგან კი მაგას ნუ გაგვაგონებ. რამედ ვითა мама კეთილი, რომელსაც სურს რომ თავისი შვილით თვისისაც ფიშილე დაასხანკაროს. ახლა კიდროა სოლომონ რომა, შვიდობა ნახო საქართველოსმა. განზრახვა შენი მეფე მაყურებს, ირაკლი მიცის რომ ქართველებს არად მიეჩნით უბედურება, თუ აქვთ თვის ჭერხეშ თავისუფლება. რომ დღეს იქნება თუ ხვარ იქნება, ქართსა დაიცას რუს ხელმწიფობა. მაგრამ შენ მეფე, ვინ მოგცანება, სხვას განუბოძო შენ თხმად ცხოვრება, მისდევდე შენსა გულის კვეთებას და უთრგუნვიდე თავისუფლებას. მაშრამ შეშფოთა მას გული მყარი ქართველებისთვის ეს თანაკურარი. ამ ფიქში იყო მსაჯული ოდეს მოადგა თავის სახლისა, არის წინ მოეგება მას თავის ცოლი, სათნო სოფიო სულისა ტოლი. ბეჭობ რომ იგი სამეფოს ქართლის აძლევს საფარსკოს რუსთა ხელმწიფის. და დედოფალსა დედისა ნაცვლად არ მოგაყდება თავისუფლება, გაცხრომილება, ფუფუნელობა. უწინავს დღე კი დამენევა მე, უცხოობაში რა ასიამე, სადაცა ვერ ვისიკარებს სული და არ სულთვისო დაობლებული. ეს რით რას აგებს კაცსა დიდება, თუ მოაკლდება თავისუფლება. და ეკნებოდა რომ ჩვენ თადედა სულიცა თქვენ გამოყოლოდათ. ვიღამ ას გულის შემას კივარი, მამულს ასული ახლა თქვენ გარი. რა ქართველობა, მითომ რას გვამეთს უცხოტომობა? ამავე ყოველი, დიდი ხანია გულს ირაკლისა, გარდუწყვეტია ბედი ქართლისა.